მიყვარს თუ არა არ ვიცი მე ეჭვება მე ხომ უმნიშვნელო მსხვერპლსაც ვერ გავიღებდი მისი გულისათვის არ ვიცი გამაჩნია თუ არა სიყვარულის უნარი მე შემიძლია ვისურვო ვეძიო საკუთარი თავის ხვაში შემიძლია ვესწრაფო მშვენიერებას და შესაძლოა ყველაფერი იყოს სიყვარული ჩვენ ორივე მე და შენ დახეტიალოთ ჩვენი გრძნობების ლაბირინთებში რომლებიც ამ ბოროტ ქვეყანაში დაზარალდნენ ჩვენ შურს ვიძიებთ ამისათვის თვითოეული ჩვენთაგანი თავისებურად თუმცა ყოველ ჩვენგანს სურს რომ ოცნება მეორისა გადარჩეს რადგან კარგად ვიცით თუ რაოდენ მეტარია და ტკბილია ოცნების ზღვი გრძნობდა ვიქცევი ისე როგორც ადამიანი რომელსაც არ შეერა სიცოცხლისა და ყოველ დღეს უყურებ როგორც უკანასკნელს მე წარუმატებლად ვცდილობ გამოვხატო ჩემი აზრები თუმცა გამოხატული აზრი ყოველთვის მკვდარია მე ღრმად და მადლიერებით ვგრძნობ თუ როგორ გესმის შენ ჩემ როგორ გავატარო დარჩენილი ცხოვრება? არის კი ჩვენი ცხოვრების არსი სიყვარული, მადლიერება, ვნება, თანაგრძნობა. დედობრივია ისინი თუ ბავშვი? ეს მე არ ვიცი. ზოგჯერ მეუყურებ ყველა ქალს, როგორც გამოცდილი მრუში, ზოგჯერ კი როგორც პატარა ბიჭი, ზოგჯერ მაცდუნებს უმანკო ქალი, ზოგჯერ კი ყველაზე მოურიდებელი. ყველაფერი მშვენიერია. ყველაფერი წმინდა. ყველაფერი უსაზღვრად კარგი არის ის სიყვარულიც კი მე წილად მხვდა morning.
Obispo. In the morning. Or lease. Ამალის მგელი ყიალებ ქვეყნიერება წევს თოვლის შქერში ყვავი ხის ტოტზე ფრთას აფრთხიალებს კურდღლის და შველის დავკარგე გეში მე ვარ იმ შველის ტრფობით დამწვარი ნეტავის სადმე თვალი შევასრო ხელში მოვიგდო კბილი შევასო რაბედენა უქმად წანწალი ურბილეს თეძოს კბილით გავხევდი და სისხლს ამ ჩემი გულის მკოდავის ხარბად დავხურებდი და იმ ალისფერ სისხლით გამძღარი ყმუილს მორთავდი კურდღელს თუ ვიგდებ უნდა გავტკვირო ხორცი თუ თქავი შქეფებით სავსე თუ ამოწყდა ქვეყნად საკბილო ქანცი გამიწყდა და დავრჩი მშრალზე შემი ვერცხლის ფერდა კუძზე ბეწვები თვალსაც დამაკლდა არჩივი ბეწვებს დავკარგე ცოლი ხელის ცეცებით აწ დავძუნზულებ და შველს ხავეძებ დავწრწივარ იქნებ ნახო კურდღელი თუ არ მიმტყუნა ავდარში გეშმა გულს მიწვავს ცეცხლი ყელჩამ თუ თქველი და გატანჯულ სულს მიუთრევ ეშმაკს.